სკოლაში მოხვედრილი აქვს სწავლა და ამ სკოლამ ისეთი გამოცდილება მოუწია და იმდენიმე მეგობარი შეძინა რომ მართლა შემიძლია თავს ვთქვათ რომ ეს სკოლა ჩემი მეორე ოჯახია იყო ამიტომ რომ თემერის სკოლაში კონტროლი და თავისუფლება ისე შეწყვილი იყო რომ აი ყველაფერს ვაკეთებით მაგრამ ასევე კონტროლიც ხო მასწავლებელს მიმართ მაგრამ საწუხაროდ ეს ყველაფერი დაგვიკეტეს პოლიტიკის გამო წაგვართვეს განათლების თავისუფლება რაც ჩვენი არის არის მიუღებელი და დღეს ახლა ამას ვაპირებთ ყველა ერთად სწავლის ფრი უკავით ძალიან იზომეთ ყოფილები ამ სკოლაში იმიტომ რომ არის ძალიან გაძლიერებული სწავლა ბავშვი იღებდა აი ძალიან კარგ განათლებას ჯანსაღ გარემოში ისდებოდა და ნუ უზომოდ ყოფილი ვარ სკოლის და ნუ ეხა ცხადია ბავშვი სკოლის გარეში არ დარჩება ეხა რა თქმა უნდა მაგრამ ძალიან გულიკვირდება რომ აი ესეთი დონის სკოლა იხურება ხარვაფილი ჩვენი შვილების გადაყვანას სხვა სკოლებში დროით რომ ეს სკოლა არ უნდა იყოს და არის სრული უსამართლობა და მეცდებით ამ სამართლიანობის აღდგენას. ვაპირებ სასამართლო წესით ჩივილს, პედაგოგები რა თქმა უნდა პასუხისგებლები მცირე სამებაზე, რაც გაჟღენდა ამ სკოლის მიმართ, მშობლები ცალკეშევიდან ცალკეს არჩევს სასამართლოში, ასევე ევროკავშირამდე მივახცენ. მიიწვნება ჩვენი ხმა ევროკავშირს, ირღვევა ჩვენი შვილების უფლებები და მიბრძოლებს სისხლის უკანასკნელ წვეთა. შიმშილობა რომ დაგჭირდეს. მშობლები დააჯდებით და მიშიმშილებთ. შვილებს ვერ დაშიმშილებთ, მაგრამ ჩვენ შევეწილებით ამ საქმეს. დავიღალეთ ამ ქვეყნის უსამართლობად. როდემდურე ვიცხოვროთ ილუზიების სამყაროში. როგორც საჯარო ასევე კერძო სკოლები მზადარიან მიიღონ დემირელის კოლეჯის ნებისმიერი მოსწავლე. დღევანდელ შეხვედრაზეც გავაჟღერეთ კიდევ ერთი დეტალი, რომ ჩვენ სწორედ მოსწავლეების, მშობლების და მასწავლებლების ინტერესიდან გამომდინარე თავაზობთ მათ მოსწავლეებისა და მასწავლებლების ერთ რომელიმე კერძო სკოლაში გადასვლას, ისე რომ არ დაიშალოს კლასებიც კი, თუ მათი სურვილი ეს იქნება. ექვსმა კერძო სკოლამ გამოთქვა მზაობა, ესენია შავნაბადა სკოლა, აიაჯესი, მციგნობართუხუცესი, ალბიონი, ჰელიოსი და ამერიკული სკოლა კოლეჯი პროგრესი. ჩვენ ვაწარმოებთ მათთან მოლაპარაკებებს ამ კოლეჯების მზაობის შესახებ უკვე ეცნობათ დემირელის კოლეჯის ადმინისტრაციას და იმედი მაქვს უმოკლეს ვადაში სწორედ მოსწავლეების, მასწავლებლების და მათი მშობლების ვთქვათ ინტერესებიდან გამომდინარე მიიღება გადაწყვეტილება.